Sămșu de obisam. Tatia Samharadze, șalvar amișulis, inaam de ahal sarcel samzadeps, manam de gimas solidarobas, prezident ide sa zogado, vizdidina cili uchadeps, cartuliot sunt vizd propagandisti smier șevitroibul, tatia Samharadze, stenahla, solidarobis nișnet, cali deputate, bim opebian, anit itlizian, nesrușul de teona, cubardia, solidarobis, mčuencot, ahanși, bida bilete și ciao, taft, ana, nasrușus. Gata ce maschi, David, rapt, miran da zirgoze stan sau brit, șalvar amișulis, inaam de glamis. Nici o campanie de aici. Coldriul de ahali, sexualul și evitrobi, spacte, bihte, batsnobili. Și în totahnisti, dar în ega ce cila de ceagurto, sunt maleki de ahlo, bit igive istoria, sramișul, zala, dobiski, diverti obiecti, miranda, zirgo, de mogu hoba. Manam de gimo usminot, ananiega ce cila de s, vidre mis comentar, șemoctava zebdet, ertimin de githat. Am caleb, m-am cu dadzlies șișim, s-a zogat de obisgan bulingis riski, nel-nela gamudiam, scorpilis, gomare obiden, da, bine, bendrom, s-a samartlos, mimarton, iburzolon s-a cutat, uplebe, bistui, s-racu, cu dadzlie, engarkia. Dar ce m-a bulior, s-a bistui, zoare, si a cutat, ca te buli, romle, m-a tispe, racu, ati gruznestavi, magram, Sore de amitom arari sapate belida, șeizleba zogirt, scolps conde si setican scobarom, araușostu, fizicurat halopili al copilor, magramara, irikit, psihologii urat, camț arebuli da gaubeture bulim scorpli, arenecle sudgomareubașia, vidre fizicurat halopili amitom, gonieru samartali de samartlieno barg, ala adamienstui sau ucile belida. Mă uit o de polos, tot atât am ajuns magram, mă uit o de polos, asobita, șeizlebat, asobita, adamian, swing, copilom, scausim, scorpli, șalvar amișul tenet, scorp tenet, rom, aimaglom, masa cu taritavis, da sa sa vadă. Taladobisem scorpul Kalebs, gamoeh maura, mokmedi, sahal, hodam, soli. Levanie, selian, ma mogu ja ne biti, magra mainz, ganz hade bakarcela, man solidaroba gamo uchada, am Kalebs, hodom mediet, si jahsenerom, standarde, bi unde daicos. Sahal, hodam, soli, ara period, huam, se vrosa, ce sta, mi bis komitet, is molodnil, ara gegnul vizite, sahal, tolos, mai same prezidentan, vrosa, ce sta, mi bis komitet, iko e rana, si od hcelica, ci e tchel, ci amundis, hodot, tuki, ara gegnul vizitia, esimas nișnau, Strom Gomareo, Basakan Geboa, Sakartvelos, mesame prezidenti, Čamtvelobis Gomareo, Baki, Uki Dure, Sadim Zimia, Tumca Amis Miuhedevat, Osneba Sakašulis Mimart, Gansak Utrebul Agresia, Saulens, da premieri, Maz Norvegil, terorist, Breivik, Sadareps, Rasacukoj Mokoa, Norvegii, Selčis, Kongretuli Pasuhi, Rom Breivik, Tanšedareba, Uagresa Duat Girua. Ramhele Dacinua, Čueni Halkis, Taši Uratko. Rom Telsopliuși, Cnobili, autoritarului, titmis dictatorul Martueli, copilul Martueli, Sakaș Romitskun, Čagureli, Mkoleli, sistemul Šemokmedi, da, Džildoves, Adamini, Suplevevis, dar și Mirceuri, Ragat, Eskum, Dacinua, Čuenihal. Norvegia, Gaxo, Rom, Breivikma, Zalim, Beuri, Adamini, Dahut, ai Dahut, Igive, Romeli, Gaxo, Eka, Namro, Breiviks, Mises, Igivie, ce mi-a spus? Fiind mesam prezident, Sakašulna, asobit Adamien, a făcut ce a fost să predă. Linde Brekeș Gildas, norvegiului politicului partia, norvegiis conservativului partia, heire ovălțiluvat gasems. Iser gamohadavs norvegiis tavrobis pozițiet. Norvegiis salčut, pilișii, opili prezidentis, Sakašulis da Gildoebis tavobaze informirebuli ar opila akamde. Sanam amis șesahab informațias mediași ar gavetsanit. Dava mate, rom me gaognebuli var, terorist Bering Breivik tan ședarebit, rațme uagreset uadgilod mimačnia. Este aris Norvegii selčis ganz hadeba, ispirda pira ambobstrom, uagresat uadgilod miacnia, shedareba Breiviktan, rats uharkuloba suledaruk, nis sakartvelos premier, romomas dges araerti tvilitkvam, kvrelobebi dabrala, prezident Sakašulis, Girulianis sakmešits, misi roli sul sva gvara carmoacnia, aramet ara am dros ara da qvelam kargad icis, rom sakme ekheboda shetsqalebas. Am temebze ausulebad unda visaubrot, man choris evrosabchos tsamebis komitetis vizitze, am
მრავალდებათანია ღვარზე, რომელიც გახშირებული და გააქტიურებულია ქართული ოცნების ფრინან, რას უკავშირდება ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა ძალიან მძიმეა და მისი სიცოცხლეც მართლაც ბეწვზე კიდია. Ამ საკითხზე უკვე ვისაუბრებთ გიორგი ჩალაძესთან ერთად. Მანამდე კი, როგორც გითხარით, ძალადობის სერია, სექსუალური შევიწროვების უწყვეტი სკანდალი, რომელიც ამ დღეებში თანდათან სულ ახალ და ახალ გმირებს აჩენს. Amit დავიწყებთ თემას, შემოგთავაზებთ იმ ადამიანებს, რომლებსაც წლების მანძილზე სხვადასხვა დროს თამწუხაროდ მოუხდათ ყოფილიყვნენ შალვა რამიშვილის მსხვერპლის პოზიციაში. Ეს არის ток-შოუ დღის სტუმარი, მე ნათია გოგსაძე ვარ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Dar როგორც უკვე გითხარით, ყოველდღიურად ჩნდებიან ახალი ადამიანები, ახალგაზრდა ქალები, რომლებიც ყვებიან ერთი და იგივე ისტორიას შალვა რამიშვილთან დაკავშირებით. Ცოტა ხნის წინ ასევე Facebook-ში გაავრცელა განცხადება მირანდა ძირკვაძემ და გაიხსენა სამწუხაროდ ის ბილად, რომ ვთქვათ, არასასიამოვნო ისტორია, რომელიც მას ქართული ოცნების პროპაგანდისტთან აკავშირებს. Მირანდა ძირკვაძე ჩვენი სტუმარი იქნება და პირდაპირ ეთერში მოგუყვება რა რისი გადატანა მოუხდა მას შალვა რამიშვილთან კომუნიკაციაში. Ის დროს. Მირანდა, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და ძალიან დიდი მადლობა თქვენი სითამამისთვის, რომ დაძლიეთ ეს ამხელ ალბათ კომპლექსიც იყო შიშით საზოგადოების განწყობის მოლოდინი და ამის მიუხედავად ალაპარაკდით. Მე მესმის, რომ ძალიან მძიმეა დღევანდელი ეთერი თქვენთვის, მაგრამ აინც მინდა გთხოვოთ, რომ გაიხსენოთ რა ლექსიკით გესაუბრებოდათ, რა როლში იყო შალვა რამიშვილი, თან რაღაც მამაშვილური თემები შემოაგვსვითომ და ასაკით მას ძალიან პატარა გოგონებს, რომლებიც ეძებენ სამსახურს, რა მდგომარეობაში აგდებს თუ შეიძლება რომ ეს ყველაფერი მოგვიყვეთ? მოკლედ, ბოდიში, თქვენი ეთერის საშუალებით ვისარგებლებთ და ბოდიშს მოვხვი ჩემს ოჯახს, ჩემი ოჯახის, მოკლედ, ეს მომენტი მასთვის ძალიან მძიმეა, რადგანაც მე ესე ხმამაღლა ვთქვი ეს ყველაფერი. ჩემი მიზანი არ იყო ის, რომ მე ეხლა მეთქვა ეს ყველაფერი. ეს გამოიწვია იმ ფაქტმა, რომ ის ესე ამაზრზენად დასცინის ქალს, გოგონას, რომელსაც მთელი იმ ხნის განმავლობაში, მოკლედ, ავიწროვებდა და ზუსტად ეს იყო ჩემი მიზანი, რომ ხალხისთვის მეჩვენებინა, რომ ის გოგონა არ ტყუილს, ის გოგონა არის მართალი, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და დარწმუნებული ვიყავი, როცა ეს ყველაფერი ნახე, ამაში დავრწმუნდი 100%-ით და ზუსტად ამან გამოიწვია ის ფაქტი, რომ მე ეს აშკარად გამეკეთებინა ამის, მოკლედ, თვალსაჩინოდ გამომეტანა და ხალხს მოუწოდებ და მინდა იცოდნენ, რომ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე ამას რაღაც ჩემი მიზნებისთვის ვიყენებ. არა, უბრალოდ მე ვიცავ იმ გოგონას და იმ გოგონას ინტერესებს, რომელსაც შალვა დაცინის და ამბობს, რომ ის სილსდამებს. შესაბამისად, დავიწყებ იქიდან, რომ როგორ იყო თქვენს შემთხვევაში? თქვენ მიხედვით სამსახურის აძიებლად, ხო? აი ხა მოგიყვებით, როგორ დაიწყო ყველაფერი. ჩავედი თბილისში, მივედი რამოდენიმე ტელევიზიაში, მათ შორის იყო პოზიტივის ტელევიზია, სადაც ვითხოვე, რომ ან მიზანი იყო ის, რომ ადგილზე გამეკეთებინა და CV-ს ფორმატი შემევსო. როცა მოვითხოვე მათ ჩვენთვის გადმოეცათ ის ფორმატი, ის შევსებაც იქვე მინდა და ამ დროს შალვა რამიშვილი ვიჯდა მეგობრებთან ერთად, არ ვიცი, შესასვლელში, მან მე შემამჩნია, დატოვა მეგობრები, შევიდა კაბინეტში და უკვე მეორეც, როცა შევედი, რომ მეკითხას არ არის CV, მათ ხომ მითხრესო დამელოდეო, შევდივარ კაბინეტში და მეუბნებიან, რომ შალვა გელოდება. მე რა თქმა უნდა გამიხარდა, რომ იქ მისული შალვა ამინახა და ალბათ ვიფიქრე, რომ ბახან დირექტორმა უკვე გადაწყვიტა და პირდაპირ CV-ს გარეშე დამიბარა კაბინეტში, ეს უკვე რაღაცას ნიშნავდა და გადავწყვიტე, შევედი, დავჯექი და რა თქმა უნდა დავიწყე გაცნობა საკუთარი თავის, მითხარი ვინ ვიყავი, საიდან ჩავედი, რა პრობლემებით ვიყავი, რა მატყუხებდა და ასე შემდეგ. რა მოიყო ჩემი მიზანი? მიზანი იყო ის, რომ დამეწყო სტაჟირება. შალვა რამიშვილის ყურადღება აღიქვით, როგორც უფროსის მხრიდან გამოჩენილი ინიციატივა, რომ მოვიდა ახალი მოტივირებული კადრი და იქნებ საინტერესო აღმოჩნდეს ტელევიზიის. ზუსტად ეს იყო, აი ეს ვიფიქრე იმ მომენტში, იმიტომ რომ დირექტორია ტელევიზიის და როგორც ფიზიკურად ჩემი სახე
ai pirvali rogorc mogrzenebat jurnalisti aris sxeulis ena, kho? Ai kedaro davitsqot da shesabamisat es es ipo chemi pikrebi im momentchi ar mskhvas verapers vikrebi da. Shemdivar shalo meuneba rom TikTok-i tu maqs, Facebook-i tu maqs და თუ თბილისში ჩამოვიდოდი საცხოვრებლად, მე ხო ვინმე მჭირდებოდა გვერდით, რომელიც დამეხმარებოდა როგორც საცხოვრებელი უზრუნველყოფით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამაზე იყო ჩემსგან პასუხი ის, რომ მე მყავს ოჯახი, რომელიც არ დამტოვებს ესე სიტუაციაში და ამ მომენტისთვის ისინი დამეხმარებიან, როცა მე უკვე ფიქსირებულ ხელფასზე გადავიდოდი. Mai rai ca si maze sau barsom rogorc gat oșen harzalian cargi gogone da mina ne bia televizii stuista ai curzno promșen e mok la tese da anu birbe li veșe hodraze itrebs mistu șoului le șikin su tiartă bas ia da ve una birom ez cem tuisa moment și arari mișnoloni saris rom me cemi profesiuli amaclebis mizani o istrom movediak stajireba და ასე შემდეგ და ანუ ეს ყველაფერი როგორ ხდება იცი ანუ ვცდილობ რომ ანუ ხდები ყველაფერს უკვე რომ მან ჩემი TikTok-ი გამომართვა Facebook-ზე შემოვიდა დამამატა ასე შემდეგ და ასე შემდეგ და უკვე მიზანი გავიგე მე შესაბამისად ვუთხარი რომ დამკავშირებოდა მითხრა რომ არჩევნების შემდეგ დაგიკავშირდები გადის ერთი თვე ბათუმიდან მოკავშირდები, ვესალმები, ბატონო შალვა გამარჯობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შემდეგ ის მწერს რომ როგორც მე და შენ გესექსუალურები და მე ვაუნები რომ ბატონო შალვა მე საქმეზე გელაპარაკებით და არა პირად ურთიერთობებზე. ანუ ხალხმა ეს უკვე ნახა, სკრინებში არის, რაც დავდე, ეს არის ფაქტი და მე არ ვიტყუები და აქ მინდა ვუთხრა საზოგადოებას რომ ჩემთვის არავის არაფერი გადაუხდია. მე ვარ ადამიანი, მსხვერპლი ქალი, რომელიც ზუსტად აი თათიას მსგავსად მე რომ არ მუშაო ეს იმიტომ მოხდა რომ შალვა რამიშვილმა დაიწყო სანამ სამსახურში ამიყვანდა მანამდე დაიწყო ეს ყველაფერი და წარმომიდგენია სამსახურში რომ ამიყვანდა მე რა მოხდებოდა ანუ თქვენ ძინავდეგ უკვე ამოქმედა ტროლების და ბოტების ქარხანა და ეხლა ცდილობენ თქვენს დამუნათებას ასე ვთქვათ უკვე მოგიქციეს ეს გაურკვეველი აკაუნტების პატრონები რომლებიც გეუბნებიან რომ თქვენი წყვეები კი რა თქმა უნდა წერენ რაღაც ძალიან ისეთ უხეშ რაღაც შეტყობინებებს და მინდა აქვე თქვა რომ მე ძალიან კარგი დედა ვარ და შეუძლიათ მოიკითხონ ეს მივიდნენ სადაც უნდა თიკითხონ ვინ ვარ რას წარმოვადგენ როგორი დედა ვარ და როგორი ქალი ვარ შესაბამისად მე ამის არ მეშინია საერთოდ და ჩემი მიზანი იყო ის რომ დამეწყო სამსახური პატიოსანი წესიერი გზით და არა ისე როგორც ეს შარლოს უნდა და გასაგებია და თუ კი იქნება მირანდა საერთო სარჩელი ბაია პატარაიას ვესაუბრებოდით ჩვენ წეღან და როდესაც გაიგო თქვენი ისტორიის შესახებ გადმოგცა რომ გითხრათ თქვენ რომელიც ქალთა უფლებებზე მუშაობს რომ საფარის ხელმძღვანელმა რომ შეგიძლიათ მას მიმართოთ და თუ კი იქნება სარჩელი რომ კოლექტიური ან არ ვიცი ინდივიდუალური რასაც გადაწყვეტ და როგორც გადაწყვეტ ბრძოლას ის მზად არის რომ გვერდში დაგიდგეთ რას აპირებთ თქვენ ჩემი მიზანი იყო ის რომ მე თათია სამხარაძისთვის ესე რომ ვთქვა ქალური სოლიდარობა გამომეცხადებინა და შესაბამისად არც 2021 წელს მიფიქრი ამაზე რომ სარჩელი შემეტანა არც ეხლა ვფიქრობ რომ სარჩელი შევიტანო იმიტომ რომ მე არ ვარის პიროვნება მე არ ვარის ქალი რომელიც სარგებლობს მსგავსი სიტუაციებით რომ ადამიანები გაანადგურონ ხო და შესაბამისად ჩემი მიზანი იყო იმ ქალების, იმ თათიასი და სხვა ქალების, რომლებიც ესე იბრძვიან რომ წესიერი გზით, პატიოსანი შრომით მოიპოვონ ესა თუ ის თანხა და თავის შვილებს მიუტანონ საკვები. შესაბამისად ეს იყო ჩემი მიზანი. ეს რო გითხრათ რომ ეხა გადაწყვეტილი მაქვს, რამე არაფერი არ მაქვს გადაწყვეტილი. მესმის თქვენი, იმიტომ რომ ყველა სხვადასხვანაირად უყურებს ამ ყველაფერს, თუმცა თათია სამხარაძეც იძულებული გახდა რომ სამართლებრივი გზებით ეომა და აი ამის გამო რომ ახლა ყურადღება იყოს გადატანილი, დგამენ 1000 გვარ სპექტაკლს, უტარებენ სპეცოპერაციას, მიმდინარეობს ფსიქოლოგიური შტურმი მის წინააღმდეგ, რომ როგორღაც დანაშაული ჩაიფარცხოს და როგორღაც საზოგადოება მიფიქროს, რომ დანაშაული მსხვერპლია და არა თავად მოძალა. ჩვენ არ ახალ ვინახავს ასეთი რამდე. მაგრამ ახლა რა განსაკუთრებული მასშტაბია, ზუსტად ეგ იყო მიზანი, რომ თათია სამხარაძე დამეცვა
ამ სკრინების მეშვეობით თათია სამხარაძისთვის გამომეცხადებინა სოლიდარობა. ზუსტად ეს იყო ჩემი მიზანი და არა ის რომ რაღაც აი ბინძურ პროპაგანდაში შევსულიყავი. არანაირად ჩემი მიზანი არ ყოფილა. მე საქართველოს არ ვიმყოფები. შესაბამისად არც სამსახურს ვითხოვ ჩემი ქვეყნისგან. არაფერი ამჭირდება. უბრალოდ მინდა რომ ჩემს ქვეყანაში იქნეს ჩემნაირი, თათიასნაირი ქალების უფლებები დაცული და მათი ინტერესები. Mes გასაგები ამ ირანდა გასაგები ამ თქვენი მდგომარეობაც და დარწმუნებული ვარ სამსახურის ძებნის მოტივით ხართ წასული ქვეყნიდან და საზღვარგარეთ იმიტომ დაგჭირდათ განანაცვლება რომ საქართველოში ძნელია იპოვო შესაბამისი სამსახური მესმის რომ ხვდები უკვე იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი მიდის ბოლო პერიოდში ისეთებიც კი ტოვებენ ამ ქვეყანას რომელსაც გარედან ყოველ შემთხვევაში ერთი შეხედვით შეიძლება ვინმე მიფიქროს რომ პრობლემები არ აქვს მირანდა მადლობა ამ გულახდილობისთვის სოლიდარობისთვის მარტო თათია სამხარაძე კი არა სამი ახალგაზრდა ქალი გასულ კვირას წერდა ჩვენი სტუმარი იყო ანანია გაჩეჩილაძე ცოტა ხნის წინ რომელიც აპირებს რომ იბრძოლოს სამართლებრივად და გამოაშკარაოს ამ ტიპის ძალადობა რომ სხვა ქალები აღარ გახდნენ შალვა რამიშვილის სხვერპლი თქვენ კი წარმატებები მინდა გისურვოთ მადლობა ჩემთვისთვის პირდაპირ ეთერში გვესაუბრებოდა მირანდა ძირკვაძე რომელიც აღმოჩნდა შალვა რამიშვილის სხვერპლი და მართლაც მითუ კამპანიასავით ეს ყველაფერი, როდესაც ძალადობის ხორბლები იწყებენ საუბარს იმის შესახებ, თუ რა მდგომარეობაში აღმოჩნდნენ ისინი წლების წინ და მოგეხსენებათ, რომ როდესაც სექსუალურ შევიწროებაზეა საქმე, არა მხოლოდ ძალადობაზე, არამედ სექსუალურ შევიწროებაზე, ასეთ დროს ასეთ კონსერვატიულ საზოგადოებაში საქართველოში ქალებს უჭირთ ხოლმე ხმამაღლა ამ თემაზე საუბარი, რომ პირიქით, ხორბლი არ გახდეს ხოლმე ბულინგის ობიექტი, იმის ნაცვლად, რომ თანაგრძნობა მიიღონ საზოგადოებისგან, ქალებისგან ადეკვატური რეაქცია ქონდეთ სამართალდამცველებს და მაშინ როდესაც საქმე ეხება ქართული ოცნების პროპაგანდისტს. ქართული ოცნების ხელისუფლების ძალიან აქტიურ მხარდამჭერს და დამხმარეს პოსტივის თორცდები დირექტორიც არის ის შალვა რამიშვილი. აი ასეთ შემთხვევაში რამდენად დიდ სირთულეებთან უწევთ გამკლავება ქალებს, ამის წარმოდგენა ალბათ იოლად შეუძლიათ ადამიანებს. ანა ნაცვლიშვილი უნდა ჩაგვერთოს პირდაპირ ეთერში საქართველოს პარლამენტის წევრი და მას უნდა გავაგრძელოთ საუბარი. ანა მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თქვენ განსაკუთრებული სოლიდარობა გამოუცხადეთ დღეს თათია სამხარაძეს, რომელიც ბულინგის და როგორც თვითონ ამბობს, რეალიტი შოუ დაქციეს მისი განადგურება ლამის პირდაპირ ეთერში ამ ყველაფრის ობიექტი გახდა, მაგრამ აი სულ ცოტა ხნის წინ კიდევ ერთი მსხვერპლი გვესაუბრებოდა, ყოველ ერთ საათში თუ არა, ყოველდღიურად ახალ-ახალი ადამიანები ჩნდებიან. ესე იგი, რა ტიპის პრობლემასთან და სისტემურ ძალადობასთან გვაქვს საქმე? ეს ალბათ ამ ყველაფერზე მეტყველებს. როგორია თქვენი შეფასება? მადლობა ნათი ამ თემისთვის. თემა არის ძალიან მძიმე და მე ვუსმენდი ხო თქვენს სტუმარს და მისი ემოციური ფონი. მიუხედავად იმისა, რომ შორს არის და საქართველოდან და არ ყვება გუშინგანძი ლამბავს, ყველა ვხედავთ რა მხელა კვალს ტოვებს ადამიანებზე ამ ტიპის მოქმედებები. ამიტომ ეს არის ძალიან მძიმე თემა, რომელსაც სჭირდება სერიოზული მუშაობა, სერიოზული ბრძოლა იმისთვის, რომ აი ამ ტიპის ჩაგვრისგან და შევიწროებისგან და დამცირებისგან ამ ქვეყანაში ქალები და ზოგადად ადამიანები იყვნენ დაცულნი. და ამის საპირისპიროდ რას ვხედავთ ჩვენ? ჩვენ ვხედავთ, რომ ხელისუფლება იღებს კანონებს, მე ამ კანონების მიღებით თავს იწონებს, რაღაც სხვა ღონისძიებებში მონაწილეობს, რაღაც რეიტინგებში უნდა რომ ადგილები ჰქონდეს, უნდა რომ ეს დაუფასონ და სულ რაღაცა ამბობენ, აი კარგს რასაც ვაკეთებთ, ამას რატომ არ ხედავთ? და როგორც კი საქმე საქმეზე მიდგება და აი ეს თუნდაც პროგრესული კანონები, რომლებიც ამ ხელისუფლების დროს ქაღალდზე გაფორმდა, პრაქტიკაში ტესტება, ჩვენ ხედავთ, რომ ჰაერი რჩება. თუ კი მეორე მხარეს, ანუ ძალადობის განმახორცელებელი, შევიწროების განმახორცელებელი აღმოჩნდება ხელისუფლება ან მასთან დაახლოებული პირი. და რა საჭიროა რიტორიკულად ვსვამ კითხვას, რა საჭიროა კარგი კანონები, როცა ეს კანონები ობიექტურად კარგია, მე ამის აღნიშნა არ მიჭირს, მაგრამ რა საჭიროა კარგი კანონები, თუ პრაქტიკაში ისინი თოვლივით გადნება და არავის არ დაიცავს? კანონის მიზანი არის ადამიანის დაცვა, ის კი არ არის ბიზნესო კარტოთეკაში ინახებოდეს.
ვაცნეში იძებნებოდეს. თუ ადამიანს უცებული ცინიზმით არის პასუხი დაავადების ხორპულ ქალებზე, არა მხოლოდ ის რომ ზოგადი უარყოფა ან რაიმე განცხადებები. პირიქით შტურმზე გადადიან, პროვოკაციებს აწყობენ და აი წარმოუდგენელი რეალიტი შოუები იმართება, ხო, ჩვენს თვალწინ. Da, ce ჩვენ რასაც უყურებთ ეს დღეები თათია სამხარაძის მიმართ, ეს არის ქმედება, რომელიც არის იდენტიფიცირებული სახელდარქმეული, მათ შორის ადამიანის უფლებათა საერთაშორისო სამართალში და ეს ქმედება არის აკრძალული. Ეს არის სხვერპლზე შურის ძიება იმის გამო, რომ მან ხმა მოიღო და მიმართა სახელმწიფო ორგანოებს. აი ზუსტად ამას ვიყურებთ. აი ცალკე დარღვევა არის, რომელიც მათ შორის ჩვენი გამომდებლობით ცალკეა გამოყოფილი და ამაზე რეაგირება მართებს საავადმყოფოს და მცველს. ეს არის მისი რეაგირების მექანიზმი და არა 6 დღის მერე თუ 4 დღის მერე გაკეთებული განცხადებები. ამიტომ ჩემთვის ძალიან ნათელია ეს არის ვითარება, როდესაც ან ხარ ერთ ხარეს, ან ხარ მეორე მხარეს. აი ნაცრისფერ ზონაში ყოფნა ამ ვითარებაში უბრალოდ არ ხდება. Tu arijeb khmas tu dumilit pasukhob tu ar mokmedeb tu ar dgam navijebs ar kapiod ar fiksirdebit tsxerplis mkhares esegi shen tundat sheni dumilit an aktivuri mokmedebits rasats khedal sakhotsipo mankanis khridan propagandis mankanis khridan adzlierab mzlodes da akhezeb sxvebsats da dausjelobis sindroms kvir ai tkvens რაც გინდათ ის გააფუჭეთ. მთავარია რომ მართველი პარტიისთვის გამოსადეგები იყოთ და მისაღები იყოთ და სამსახურს თავაზობდეთ და ყველაფერი შეგრჩება. ეს ძალიან საშიში და ძალიან დამაზიანებელი გზავნილია. სად არის აქ კანონი, სად არის აქ სახელმწიფოს როლი, ხო? ამავე დროს ჩვენ ნახეთ რომ ადამიანის უფლებების დაცვის მოტივით სულად გაუგება შეტყობინებაზე დაყრდნობით სახლში შეეჭნენ ადამიანს, ხო? ანუ ტერორის ახალი, ანუ ჩვენ აქამდე ნათია დამეთანხმებით ალბათ იქნებოდა ეს ფემიციდის შემთხვევით სხვა მძიმე შემთხვევები. არაერთი საქმე გვახსოვს, როცა თქვა სახელმწიფო დუმილით შეხვდა, არასაკმარისად მკაფიო იყო სახელმწიფოს მესიჯი, მაგრამ რასაც ახლა ვუყურებთ, ეს ახალი დონეა. სახელმწიფო კი აღარ დუმს, ხარე აქვს დაჭერილი და პროპაგანდისტის გასამართლებლად და მისი რა რეპუტაციისთვის, საერთოდ შეიძლება ეს სიტყვა ამდენად დაკავშირებით კიდე გამოვიყენოთ, თუ რამე რეპუტაცია შერჩა, აი ამის გასარეცხად ეხლა იყენებენ სახელმწიფო ინსტიტუციებს. მე სხვათა შორის კადრებში რო ვუყურებდი, აი ეს პოლიციელები რო ტოვებდნენ სახლს, მათ სახეზე ამოვიკითხე უკიდურესი დამცირება. ანუ ყველა მიხვდა, რაშიც გარიეს ამ ბინძურ ოპერაციაში და ძალიან შეურაცხყოფილი სახეები ჰქონდათ სამართალდამცველებს, იმიტომ რომ არა მგონია, რომ ვინმეს თქვათ ყოფილს მოსწონდეს ასეთ პროცესში, როცა მას აიძულებენ, რომ მონაწილეობა მიიღოს. და ბოლოს და ბოლოს ყველა ამ ქვეყანაში ცხოვრობს და რა ვიცი, ზოგს შვილი ყავს, ზოგს დიშვილი ყავს, ზოგს დაყავს, ძმაყავს, ყველამ შეგვიძლია გავისიგრძეგანოთ აი ამ სიბინძურის საფრთხე. ჩვენს თუ საზოგადოებაში ნორმალიზდა, რომ ეს მოსულა, ეს ასე შეიძლება მოხდეს და ბუზი არ ვერავინ ვერ აუფრინოს მოძალადეს, ხო? მაშინ რა გარემოში ვზრდით ჩვენ შვილებს? მე ვზრდი ვაშ და ვზრდი გოგონას და არც ერთი არ მინდა, რომ აი ამ დილემაში აღმოჩნდეს არც ერთ მხარეს. არც ერთი არ გემეტებათ ამ სიბინძურის. რა გარემოს თავაზობთ ჩვენ შვილებს? აი რისთვის ვწვალობთ? თუ ასეთ საზოგადოებაში უნდა იცხოვრონ ადამიანებმა, სადაც დალადობა ნორმალიზებული და გამართლებული იქნება, სადაც აი ანა ერთი მინდა რომ გამოკვეთოთ და გავიხსენოთ. შალვა რამიშვილს თათია სამხარაძემ ორგზის მოუგო, ხო, ორი ინსტანციის სასამართლოში და ის უკვე აღიარებული მოძალადეა. ამის შემდეგ მას პრობლემები არ ექნება, ზის ეთერში პროპაგანდისტობს ყოველდღიურად ზიზღვის და ბოღმის ნიაღვარი რომ იფქვევა და ძალადობს ამითაც თავის აუდიტორიაზე, ეს ხომ ასეა, მაგრამ სასამართლოს გადაწყვეტილება არსებობს. ახლა კიდევ ამდენი ადამიანი გამოჩნდა და სამართალდამცავი უწყებებისგან განცხადება, ჩამიჩუმი არის მის. თან რაზე ვლაპარაკობთ, რომ ლამის მამისტოლი კაცი ელაპარაკება ახალგაზრდა გოგონებს, რომლებიც არიან სამუშაოს მაძიებლები, ახლა რა ლექსიკას იყენებს, ეს შეუძლებელია, რომ რომელივე გავიმეოროთ, მაგრამ აი საშინლად ბინძურა და ამაზრზენად გამოიყურება ეს ყველაფერი და ამ დროს აი ქართული ოცნების მხრიდან ხო არ არის ჩამიჩუმი და აი სამართალდამცველების მხრიდან აი არავითარი რეაგირება არ არის.
ხო, ნათია, აი ნახეთ ერთ-ერთი აი მთავარი სამარკო ნიშანი რაც გახდა, სამარკო ნიშანი ქართული ოცნების, ეს არის სიყალბე და თვალთმაქცობა. Ან თქვენ გახსოვთ ხო, რომ აი მართველი პარტიის თავმჯდომარე, სხვა სხვა ლიდერები, აი მაგალითად მათგან განსხვავებული პოლიტიკური აზრის მქონე ადამიანებს, მათ მიმართ კრიტიკულად განწყობილ ადამიანებს, კონკრეტული არასწორი ნაბიჯების გამო კრიტიკულად განწყობილ ადამიანებს, ხშირად ხო ეძახიან აი ღმერთოებს, ეკლესიის მომბელებს, ღმერთის მომბელებს, რა ვიცი, პლაკატებს კი დააზადეს, რომ აი ფაქტურად მიუქციეს უფლებადამცველების ჯგუფს ადამიანები, მოქალაქეები და აი შუღლის გაღვივებას ეწევიან, ხო, აი ჩვენ რაღაც ამორალურები ვართ, რაცა ღმერთს ვგმობთ, არ ვაღიარებთ ქრისტიანულ ღირებულებებს და ამ დროს და რაღაცა ოჯახის კულტს და ტრადიციას ვებძვით, ხო, ეს ხატავენ მათგან განსხვავებულს ყველა სამ საზოგადოებაში და ამ დროს რა აღმოჩნდა? აღმოჩნდა, რომ მათი პროპაგანდისტი არის ადამიანი, რომელსაც არაფერი წმინდა არ გააჩნია, არაფერი მისთვის წითელ ხაზს არ წარმოადგენს, ხო? ყველა მნახა ის ფრაზები, რომელსაც ის ეუბნება, ვიცი, ლამის შვილის ტოლა გოგოს, ხო? ანუ ხაზი არ აქვს, არაფერი აღარ აჩერებს და აი ამ ადამიანის მორალი დღეს არის ქართული ოცნების მორალი, იმიტომ თუ შენ ამას თვალს უხუჭავ, თუ შენ ამაზე რეაგირებ, არა გაქვს, შენ რითი ხარ მასზე უკეთესი? აი რაგან გასხვავებს მისგან? დიახ და აი ქართული საზოგადოებისთვის უნდა იყოს ალბათ ეს შეურაცხყოფელი კი არა, გამომაფხიზებელი რა ხდება მეორე მხარეს? დიახ, დიახ, ჩემი თათიასთან მისვლა იყოს სწორედ ამის დემონსტრირება, ყველაზე უფრო აი როგორ გითხრა, ბუნებრივი ადამიანური სოლიდარობის გამოხატვა და ფიზიკურად იქ მისვლა, იმიტომ რომ ხელისუფლება რომ ამის ნორმალიზებას ცდილობს, ეს გასაგებია, მაგრამ საზოგადოებამ არ უნდა დაუშვათ ამის ნორმალიზება, იმიტომ რომ მანამ სანამ ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს სახელმწიფო ინსტიტუტები და სამართლებრივი მექანიზმები იმისთვის, რომ სახელი დაერქვას მოძალადეს და მსხვერპლი იყოს დაცული შემდგომი შურისძიებისგან, საზოგადოება უნდა დააფიქსიროს თავისი მკაფიო პოზიცია, ხო, რა არის მისაღები, რა არ არის მისაღები. განსაკუთრებით მე ვარ საუბრობ შემთხვევებზე, სადაც ჩვენ არ გვაქვს დადასტურებული ფაქტები, თუმცა აქვე გეტყვით, რომ ყველა ასეთ შემთხვევას მე ვუდგები მსხვერპლის მიმართ ნდობით და ძალიან არასწორია, როდესაც აპრიორი ნდობლობას უცხადებენ ამ საზოგადოებაში ქალი რო გაბედავს მის ამოღებას და პირველი პასუხი, პირველი კითხვა რო სად იყავი აქამდე, აბსოლუტურად მიუღებელია კატეგორიულად. მე მოიგოს სასამართლო ადამიანს, მაგრამ განსაკუთრებით ამ შემთხვევაში, როდესაც დიახსას ჩვენ რამეს კი არ ვარაუდობთ, სასამართლოს აქვს დადასტურებული ორ ინსტანციას, რომ ამ კაცმა შეავიწროვა თათია და აქ ჩანს კიდევ სხვა შემთხვევები, ხომ არის ის სამართლებრივი რეაგირებისთვის მიმართავენ თუ არა ისინი, ესეც მათი გადა, ეს არ არის მარტივი. ნათია, ბევრმა შეიძლება დასვას კითხვა, რომ აი რატო არ წავიდა, არა, აი აი ამიტომ, აი ძალიან ნათლად ჩანს ახლა, რასაც თათიას ისტორია, ამის გადაწყვეტა ბევრს შეუძლია. ძალიან მოკლედ მინდა ნათია გითხრათ, როგორ არის სტატია, ეს გითხარით ანა და რაღაც მქონდა დაასრულეთ თქვენი აზრით და ჩემს სოლიდარობა საშინელი სიმძიმე მაქვს, როცა ამ ფაქტზე გიყვებით, მაგრამ ჩემთან რამდენიმე თვის წინ მოვიდა საჯარო მოხელე, რომელმაც მომიყვა სექსუალური შევიწროების შესახებ და ცხადია მე მხარდაჭერა აღუთქვი, მაგრამ ის მექანიზმები, რომელიც მიმაჩნდა, რომ იქნებოდა ეფექტური, მან გადაწყვიტა, რომ ეს მექანიზმები არ გამოიყენებინა, იმიტომ რომ ყველას არ შეუძლია იდავოს სასამართლოში, იმიტომ რომ ადამიანები ხვდებიან თავიანთ გარემოცვას, მოხუც მშობლებს, არ ვიცი, დედმამიშვილს, საზოგადოებრივ აზრს, ამ ადამიანმა გადაწყვიტა, რომ არ ედავა სამართლებრივი მექანიზმებით, მაშინ როდესაც ჩვენთვის ხელმისაწვდომი ინფორმაციით ჩანდა შევიწროების ფაქტი და ეს ადამიანი დაჩაგრულია დღეს ის სახლში და ვერაფერს ვერ აკეთებს. ახლა როდესაც ის თათია საქმეს უყურებს, ალბათ ფიქრობს, რომ კიდე კარგი რომ ხმარა მოიღო, იმიტომ რომ ყველას არ აქვს ერთნაირი რესურსი გაუძლოს ჩაქოვნის მცდელობა. ხო? რაღაც თქმა უნდა. ამიტომ ყველა კარგად დაფიქდეს, უყუროს, აი რას უკეთებენ ახლა თათიას, უყუროს და თქვას, რომ აი თავისი შვილი წარმოიდგინოს ყველამ, თავისი და თავისი თავი წარმოიდგინოს ყველამ ამ ვითარებაში. თვითონ მოუნდებოდა ასეთ ვითარებაში ყოფნა ან ასეთ დამსაქმებელთან ისვლა? აქ პოლიტიკა და სამართალიც უკვე ფერფლდება. ადამიანებობა წარმოვიდგინოთ ადამიანური საზომით,
ამ ვითარების დრამატულობა და ისე გადავწყვიტოთ რომელ მხარეს ვარ. Ცხვერპლის თუ მოძალადის? Კი ბატონო, და მე მგონი აქ პასუხი ცალსახაა ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის და ჩემი სოლიდარობა კიდევ ერთხელ და ჩვენი სოლიდარობა მსხვერპლად ქცეულ ქალებს და განსაკუთრებით მათ, ვინაც გადაწყვიტეს რომ იბრძოლონ ხმა ამოიღონ და ორმაგი წნეხის ქვეშ არიან. ანა, ძალიან დიდი მადლობა, მადლობა ძალიან საინტერესო და ზუსტი შეფასებებისთვის და იმისთვისაც რომ გამონახეთ რო და მოინახულეთ თათია სამხარაძე, რომელიც აღმოჩნდა ორმაგი ბულინგის მსხვერპლი შალვა რამიშვილის და სისტემის მხრიდან. Da, კიდევ ერთი თემა და ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც განსაკუთრებით აღელვებს ჩვენს საზოგადოებას, საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა, ის ცოტა ხნის წინ მოინახულეს ევროსაბჭოს ადამიანის კომიტეტის წამების კომიტეტის წევრებმა და როგორც უკვე ჩვენმა საზოგადოებამ კარგად იცის, ისინი გეგმიურად ჩამოდიან საქართველოში 4 წელიწადში ერთხელ, ამჯერად კი საგანგებოდ სწორედ მიხეილ სააკაშვილის მოსანახულებლად, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ვითარება მართლაც ძალიან ძიმე და დრამატულია. ამის მიუხედავად და იმის ფონზე, რომ მიხეილ სააკაშვილს დემოკრატიასა და ადამიანის უფლებებში ნორვეგიის კონსერვატიული პარტიის პრიზი გადაეცა, ქართული ოცნება არის ძალიან გაავებული, ძალიან გაბრაზებული. ბრეივიკში ადარა პრემიერმა, თუმცა არანაკლებს უსხიანი იყო თეატრულგიანის განცხადება. ვნახოთ რას ამბობს ის და ამის შემდეგ გიორგი ჩალაძე შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. დღეს ჩვენ რასაც ხედავთ ნორვეგიულ ჯილდოს სააკაშვილისთვის, ეს არის ყველა იმ მსხვერპლის შეურაცხყოფა, რომელიც ყავდა სააკაშვილს თავისი სისხლიანი რეჟიმის დროს და ჩვენ არავის არ გავაქილიკებინებთ ამ ტერმინებს. დიახ, სააკაშვილის დროს ამ ქვეყანაში იყო სისხლიანი რეჟიმი და ნორვეგიული ჯილდო ამ სისხლიანი რეჟიმის თითოეული მსხვერპლის შეურაცხყოფა. ბარბარე რაფალიანცის კვლელები, გიგა ფარტენაძის კვლელები, თამარ ბაჩალიაშვილის, ლუკას სირაძის, ეროსი კიწმარიშვილის, ბესიკ ხარძიანის, შალვა თათოხაშვილის, სერგო უბილავას კვლელები საუბრობენ წამებლობაზე, ადამიანის უფლებებზე, ადამიანის უფლებების შელახვაზე. ამ ადამიანებს არათუ მორალური უფლება, არამედ პოლიტიკური უფლებაც არ აქვთ რაიმე შეფასება გაუკეთონ პრეზიდენტ სააკაშვილის დამოკ მენდარს და ყველანი კარგად ხედავთ რომ ეს ეწყინა, არ მოეწონა და გაბრაზდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები გულისხმობ რუსულ ოცნებას და გაბრაზდებოდნენ დარწმუნებული ვარ კრემლში. ეს იყო ლევან ხაბეიშვილი, ვიწყებთ საუბარს ამ მნიშვნელოვანეს თემაზე, გიორგი ჩალაძე ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონ გიორგი, ვიდრე დავიწყებდეთ ამ პოლიტიკურ ბრალდებებზე საუბარს, მანამდე მინდა გკითხოთ, როგორია მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა და რას ნიშნავდა ეს არაგეგმიური ვიზიტი და საგანგებო ვიზიტი ევროსაბჭოს წამების კომიტეტის წევრების? გამარჯობა ქალბატონ ანათია, პრეზიდენტის მდგომარეობა არის კატასტროფული და წამების პრევენციის კომიტეტის ვიზიტი ნიშნავდა ზუსტად იმას, რასაც ევროპა, როგორც ევროპა აღიქვავს ამას. ეს არის კატასტროფული მდგომარეობა ჯანმრთელობის მხრივ, კატასტროფული მდგომარეობა ადამიანის უფლებების მხრივ და კატასტროფული მდგომარეობა, როცა ეს სამარცხვინო ინდივიდები გამოდიან და რაღაცებს სისულელეებს თავს იჩენენ სისულელეებით, ამ დროს ნორვეგია ადამიანის უფლებების აკვანი და ერთ-ერთი ეტალონი აჯილდოვს პრეზიდენტ სააკაშვილს, შურ ლინდებრეკეს ადამიანის უფლებების და დემოკრატიული ინსტიტუტების მშენებლობაში შეტანილი წვლილისთვის. ეს ჯილდო გადაცემული არის დამოუკიდებელი კომიტეტის მიერ, ეს არ არის პარტიული ჯილდო, ეს არასწორი ფრეიმინგი არის, ეს არის დამოუკიდებელი კომიტეტის მიერ გადაცემული, რომლის ხელმძღვანელი არის ძალიან საპატივსაცემო ადამიანი, პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი მათლერი. თუ ეს პროფესორ მათლერი არ იციან ვინ არის, ამათ განათლებას უსვებს ხალხს, ამიტომ ჩვენ არ უნდა შეგვეშალოს. არ და თავარი ამ ჯილდოს ძალიან ხშირად უწოდებენ ნობელის პრერეგვიზი ჯილდოს. ამ ჯილდოს მფლობელი ორი ნობელიანტია და შემიძლია ვუთხრა, რომ უმჯობესია ეს ქართული ოცნების წარმომადგენლები გონს მოეგონ და მიხვდნენ რაზე საუბარია. აღარ არის ხმართლა ნაციონალები ხო არ არის მთელი მსოფლიო, ხა ნობელის კომიტეტზე იყვნენ, მე ჩალძემ ნაციონალებად აქცია ესენიო ალბათ, ხო? რაზე ვსაუბრობთ? მით უმეტეს რომ ჩვენ ნახეთ ელჩის პასუხი, კიდევ ერთხელ წავიკითხავ დღეს დილით, რაც
Am nahet este განცხადებები de pe bide sau țări analogia, romelii cioc și ar depține bismere Adamian, zbrei victan, dar mi-a răgat brau de pe bise, scrie în regim de dep, ira de masim, culat romuț o deps, ira de gari bașului, mi-a marte etnologii sau ce ăsta de ale male ve mi viret, mati pasuhi, romei saris, da munchi de beli giuldă de norvegii staro, pa și ele m-am polopă și ceartul iar jos, magra ma, cu ez alem capio ego, el și spoziție rom, mega ogne bulivar, terorist, bedding brei victan, ședere bitrați-mi u agresat. Uadgilod mimačnia, norvegii s-a împăsălut și s-a cartulat și Helene Sand Andreseni, aia se pasul hops, șechit hoaze, rogor reacția, usma, haribașul, poziția. Mie și Emilia Gitfrătrum, Hoela este comentarii rați pitres ca uite calbatonic, o lucrianist, dar ar ce nebiți, Hoela ca da tarnul de garzanul iaris, Norvegia și Matkan Mirebul, vor supă pirati comunicații să șolebit. Ce s-a la mise reacții, smo poli și să avem informația, da? Mitfrestrum, tiah, zut adrați ga goptrilet, i se mohta, maram uprocicara, vi trebuie ludit, esen el de bătă, n-am prea mohma urba, simitorul ca argatițian, vistanar, sacme, dar idem indec, pe netersi, tu papirul ăla, am comentarii reagireba, ide verti pasuhi, ca o haru ca abaton Tsoulukiani, teatru armeșleba, ho, mi s-a hel. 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 Teatru armeșleba, ho, mi s Kaczyński's mier, romlis, tradiția mi ceremonie, tema tormet aprils, prometes gildoti. Este aris pirueli shemtkhova, rotsa amas vambobt sajarot, ukve dadastureli aris, tormet aprils, mohteba, prezident Saakashvili's dajildoeba, prometes gildoti. Ხრა არის პრომეთეს ჯილდო, ალბათ ყველა მარტივად მიხვდება, აღარ იქნება საჭირო ამის დეტალებში განმარტება. Კიდევ ერთი პასუხი ევროპის და ადამიანის უფლებების პატივსაცემია, პატივცემული ადამიანების მიერ იმაზე, რასაც ქართული ოცნება ქმნის და ამ პარადიგმას რაც საკითხი. ხმრულობებს რაც შეეხება, ол сирцхолия убралт ხო ლევანის შესანიშნავი კომენტარი იყო ჩამოთვლილი არის უბრალოდ წარმოუდგენელი ეს რეჟიმი არის სისხლიანი რეჟიმი რომელიც ხასიათდება ადამიანის ყოლობებით მოვიდა ყოლობით და აგრძელებს ყოლობით და ადამიანების უფლების ფეხქვეშ გათებით ხო აი ეს ადამიანები მართავენ იმ სახელმწიფოს და იმ სახელმწიფო ინსტიტუტებს რომელიც შექმნა პრეზიდენტმა სააკაშვილმა და ამ სახელმწიფო ინსტიტუტებზე იღებენ ხელფას ჩვენ გადახდილისგან ეხლა გამოდიან და მოძღვრავენ თურმე პრეზიდენტ სააკაშვილი ის არის და ეს რა სირცხვილია ხო ვინ არიან მართლა სუ შეიშალნენ ესე და ამაზე უფრო მეტი იქნება ევროკავშირის რეაქცია CPT-ის ჩამოსვლა საქართველოში ცალსახად დაუგეგმავად ხას უსმევს მათ პოზიციას ჩემი აზრით ესე აღიბავს ამას მთელი ცივილური სამყარო ამას მხოლოდ და მხოლოდ აღიბავს როგორც ღარიბაშვილი, ისე რუსეთი. Სხვა მსოფლიოში ქვეყანა არ მოიძებნება, ვინც განსხვავებულ თარიღობს. Რუსეთი და ღარიბაშვილი. Აი ეს ორი სიმბიოზი ერთმანეთს გარაშე არ არსებობენ. Parazitii Garibashvili, tavisi vitro, agresivul. Albat ez gaveba de agresia, ce am asukavshirdeba, imitom rom jer nakhes ori dghistin Nikusha Saakashvili da Giuli Alasania, romlebits igeben am jildos da rogori ceremonia iqo, tkens kondat Facebook live-i da chven vkhedavdit rogori ovatsii chekhten prezident Saakashvilis da mere utse moulodnela da ai am tipis viziti, romelits ari sagangebo viziti da es chovlebrivi ambavi araris da adamianis tsamebis shepasebisas, soret mat sitqvas am autoritetului comitetis da misi experte bis shepaseba saqsqolme gadamtsqodi mishnoloba albat es iqo matvis ai am tipis trigeri gamagzianebeli es minda vtkva da imito gamouchhat es dges tavidan lamis jvarosnuli lashkroba Saakashvilis tsinaagmde da davrales qoloferi reivikobats ki reiv sustat es arda itsit rashna shevadarot modi gadavidet raghan kulturis ministri da khelonebasnam chota akhlos mains ari profesionalat ai zalyan simbolizatsia gavarketot modit ai ras qvela chven akhlobats megobars qolia sakhshi mtsire zomis zagli kho romelis gasakutrebit qamagla iqepeba rom tavisi sajirueba patrons daumpitsos ai es ari kha iqepebian ogon ushina arsot iqepebian da maksimalurat quradghebis misaporobat rom ikneba misma uprosma sitsiveshi garet ar gar tuntsa khvdebian rom es qolpi ukve zalyan akhlos ari markisertan da mains mouzot mains mouzot imetor khedavt putini radgheshia da putintan shedarebit eseni aravin ararian chkhilis pasatats ki arghiran akhlos vermulen putintan amiton amati bedi dasrulebuli eseni politikur sanagveze tavis damsakhurebul pedestals daikavben
Prezident Saakashvili ცნობს თემს სოფლიო და აღიარებს დაჯილდოებს მის ჯილდოებით, რომელიც მიღებული არ და ახლა ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს ბატონ ზოლოფიანს და ბატონ პროქსი ფსევდო ღარიბაშვილს, ფსევდო პრემიერ-მინისტრო, მათი საერთოდ რაიმე სახელი დადებითთან ასოცირდება. ესენი არიან პოლიტიკური სანაგვის დამსახურ პედესტალზე დასაყენებლები. Და ძალიან სამწუხაროა, რომ დიდხანს გაიწელა ეს დამსახურებული ადგილის დაკავება. Იმედია მალე მიიჩენენ თავის ადგილებს. Და როგორც ვიცით, ევროსაბჭოს ექსპერტები შეხვდნენ სახალხო დამცველის კონსილიუმსაც. Რა თქმა უნდა, მათ შეხვედრები ჰქონდათ კლინიკაში, მოინახულეს თავად პაციენტი. ჯერჯერობით ვიცით, რომ მათ რაიმე პოზიცია არ გამოუხატავთ, მაგრამ ამდენ სკრუპულოზურად გაეცნენ მიხელ სააკაშვილის მდგომარეობას და რა ტიპის საკითხებით დაინტერესდნენ ყველაზე მეტად, აი ამაზე საუბარი თუ შეგვიძლია, იმას თუ ვერ ვიტყვით, როგორია მათი მოსაზრება, ამის შესახებ მაინც რომ ვისაუბროთ. Მე შემიძლია გითხრათ, კომუნიკაცია რაც არსებობს, ეს არის ძალიან დეტალურად თითო დიაგნოზი, თითოული წამლის აღწერილობა, დანიშნულება, განმარტება, რაციონალი, თითოეული ქმედების უკან, ეს არის შესწავლილი, ჩვენგან მიწოდებული აქვთ ზედმიწევნი წერტილი მძიმის აღწერით ყველაფერი, რაც პრეზიდენტ სააკაშვილის საქმეში არის და ამაზე კომენტარი და ამაზე რეაქცია არის ის, რაც ნახეთ ხომ, არა ქართული ოცნება არ არსებობს, ეს არის ყოველდღიური ჩამოსვლა, რომელიც ჩამოვიდნენ და ნახეს. Ამის შედეგი იქნება არა კონფიდენციალური, მაგრამ არა საჯარო რეაქცია იქნება, რომელსაც იუსტიციის სამინისტრო მიიღებს. Და ყველაზე კარგად იუსტიციის მინისტრმა იცის რეალური პოზიციები ამ ადამიანების და მგონი ამჩნევთ იმ ისტერიას, რომელიც დამართულია ქართულ ოცნებას და პირველ რიგში იუსტიციის სამინისტროს სახელით არის სახით არის ეს წარმოჩენილი, რა ხდება მიშას გარშემო. Მაგ კარგად იციან ამ საქმეში რა ხდება. Da, când am gândit, am văzut că misteria s-a rulat ca o gonar reacție, s-a numit, în sensul că dacă ar fi spălit corectul, va da un hola pe ea ce le baruța e șalat. Așa ales. Da, e s-a risi miședir, era țițian, real rău, am sac mis bedir, ce mi-a avut ca moțul, ar sta alternativa. Cam zis la tot situația droși, am zis daci care va colapsa prezidența, ca și gada orice. Merom șemețlos, dar merom vițodor prezidenții, merom vițodor, drum, ar fi să-i pune boda, pe uratul pro, კომფორტული სამუშაო, მაგრამ ჩვენ დრო არ აქვს. ჩემი გამოწვევა პრეზიდენტის მოწამვლასთან და ამ კლონ რეჟიმთან ერთად არის დრო, რომელიც პრეზიდენტს საერთაშორისო ეწურება. იმიტომ ხედავთ ეს. აი ეს არის ყველა მას უნდა გესმოდეთ, რომ ჩვენ ყველაფერთან ერთად გამოწვევა მიშა, რომ მოწამულია მძიმე მეტალები, ამაზე კითხვა არის ის. მიშა, რომ წამების და არადამიან მოპრობის ხერხი, ამაზე კითხვა არის ის. ის რომ შურ ლინდებრეკეს ჯილდოთი დამოუკიდებელი კომიტეტი აჯილდოებს და ამ კომიტეტის ხელმძღვანელი არის პროფესორი მატლერი, რომელიც არის პოლიტიკურ მეცნიერებათა დოქტორი, ეს არის პოლიტიკური აქტი ხაზგასმა. იმისი რა უნდა მოხდეს? მე დრო მეწურება, რომ გადავარჩინო ეს ადამიანი, რომელიც ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობა არის. ეს არის სახელმწიფოებრიობის მნიშვნელოვანი. ჩვენ თუ მოუკალით პრეზიდენტი ძალიან დიდი ხნით. Დავივიწყოთ სახელმწიფოებრიობა, დავივიწყოთ დროშა, რომელიც შემოგრანტილია, დავივიწყოთ სიმბოლოები და შეუძლიათ თანამდებობის პირებს, რომელსაც ხან პრეზიდენტს არქმევენ, ხან ასე რა ქვია, ფსევდო პრემიერ-მინისტრს, სამინისტროებს, ამათმა ყველამ დაივიწყოს. ესენი გახდებიან გუბერნატორები თბილისის ორგანო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა სამწუხაროდ, მართლაც ძალიან ცოტა და მიხელ სააკაშვილი აუცილებლად უნდა გადარჩეს, ეს სჭირდება მას, მის მეგობრებს, მის ოჯახს, მაგრამ ამ ქვეყანას გეთანხმებით. დიდი მადლობა გიორგი ჩალაძეს, რომელიც იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და მე ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, წაგიკითხავთ მიხელ სააკაშვილის ბოლო განცხადებას. ტყუილია რომ ექიმებზე და კონსილიუმზე ვამბობ უარს, ჩემი აბსურდული ბრალდებებით დაიწყეს მართლობა და ამთავრებენ ამით. ჩვენ უკვე სამი კვირა ველოდებით ევროკავშირის კონსილიუმს, რომელთაც საქართველოს მთავრობა ჩემთან არ უშვებს, რაც შეეხება კლინიკის ენდოკრინოლოგს. ჩვეულებრივად ვემუშავები და მას ჩემთან პრეტენზიები არ აქვს. ამდენი წელი მათ უნდათ მომაკრან მკვლელის იარლიღი, ოღონდ ვერაფრით ვერ ამბობენ, ვინ და სად მოვკალი. გიგულიანის საქმე იყო შეწყალებაზე მიბმის საქმე, თავიდან ბოლომდე შეთითხნილი. სწორედ ამიტომ იწოდებენ ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციები პოლიტიკურ პატიმარს. ამ ბანდის შიზოფრენიამ უკვე უმაღლეს წერტილს მიაღწია და მე მგონი არავის ეპარება ეჭვი.
რომ მე ვერ ვიპოვი სამართლიანობას, ერთადერთი ვინც შემძროს ქართულმა სახელმწიფო ძალებმა დახოცეს, ასობით იყვნენ ის რუსი ინტერვენტები, რომელთაც 2008 წელს გადმოკვეთეს ჩვენი საზღვარი. Სწორედ ამათ ხოცვაზე საუბრობს ბოლომდე რუსი პრემიერი. Სწორედ განადგურებული მომხდურების ჭირისუფალ მთავრობასთან გვაქვს საქმე, ამათ დაიწყეს ჩემი აბსურდული ბრალდებებით მათი მმართველობა და ამთავრებენ იგივეთი წერს მიხელ სააკაშვილი თავის განცხადებაში და საქართველოს მესამე პრეზიდენტის განცხადებით ვასრულებთ დღევანდელ გადაცემას დღის სტუმარი გემშვიდობებათ ხვალამდე კარგად ზამთრობით.